ბედნიერი ხარ? ბედნიერი ვარ უზადო. სამი ბიჭის მამა, ანგელოზივით მეუღლე და ბედნიერი უნდა ვიყავ, რა უნდა ვიყავ. ბედნიერების არ ქონის უფლება რა, არც ერთ ადამიანს. ჩემი აზრით ყველა ადამიანი იმსახურებს ბედნიერებას და ყველა ადამიანი უნდა იყოს ბედნიერი. იმ განვლილ რაღაცა სულ პერიოდს დავარქევ რა, ბჭყალებში სულს ეხლა რაღაცა სიბოროტე არ ჩამიდენი არასდროს და საკუთარი თავისთვის არ დამიშავებია, მაგრამ ბევრი დრო დავკარგე ფუჭად რაღაცეებში. ვიძახი, ნახე, არაფრის მომცემ გარემოში. თელ დღეს, ორ დღეს, სამ დღეს რო კარგავ რა. ეხა გიტარაზე დადიან, განათლებას, სწავლა-განათლებას, ყურადღებას აქცევენ. ეხა ისე. როგორი პონტი იყო? იცი რა, აი, გიტარაზე დააკვრა და უშვა და აი, რო დაენახებდნენ, დაქცინებდნენ და რაღაცა და მაშინ ეგ მენტალობა იყო რა, შენშიც ეგ იყო. ეხა მეორე სკოლა მაქვს დამთავრებული. ჯინჭარაძეზე წარმოიდგინე, ეხა იქო სათვალეები და ისეთი ტიპი იყავი რა, სკოლნიკი. პროფესიი? ტელერადიო ჟურნალისტიკა.